მოგესალმებით, ძვირფასო მეგობრებო, მე ვარ G2GI და ამ ვიდეოში დღეს ჩემ საკუთარ кейს გავტესტ, რომელიც არის ამ ეტაპზე $16. თანა ვიდეოს დავიწყებთ მეგობრებო, აუცილებლად გამოიყენეთ ჩემი პრომო კოდი, ვინც აპირებთ кейს ოფენინგს, 40% დაგერიცხებათ ზემოდან და თან ჩაერთვებით $300-იანი დანის გათამაშებაში. წესები და პირობები არის ლინკზე, რომელიც არის აღწერაში. თლიანი დარტყმის მისაყენებლად 10 ცალი кейსი გავხსნათ და აი თლიან ტესტირებას განვახორციელებთ ამ кейსზე. წესი დანები უნდა დავალოთ. აზიმოვი ეს არის შეიძლება, მაგრამ არ დაგვაუწყდეს რომ $160 გადავიხადეთ. $99 კარგია, მაგრამ აი ესენი არის ძალიან იაფები. ფაქტიურად ყველაფერი წაგება არის. ესეც 196. დავიტოვებ ყველაფერს საბოლოოდ, ნახოთ რა იქნება. ასევე მაქვს ქულები და იმედი მაქვს რომ ლამაზი რაღაცეები ამოვა. სხვათა შორის ჩემი აზრით კარგი სკინები არის ეს ყველაფერი. თქვენ რა სიტყვით აუცილებლად მითხარით? აი აქ მე მგონი არის ტოტალური წაგება. კი ბატონო, ტოტალური არ იყო, მაგრამ $20-$25 წავაგეთ. რა ვიცი, დალაიქეთ მეგობრებო, გთხოვთ უბრალოდ გამოიწერეთ არქივისაც არ გაქვთ გამოწერილი, იმიტომ რომ 80000-ზე ავდივართ, ცოტა გაგვაკლია, აი 3400 გამომწერი გვაკლია, თუ არ ვწდები ამ მომენტისთვის და გავაკეთებ რა თქმა უნდა უდიდეს გათამაშებას, როგორც ეს ჩვენ ქშვევია და უბრალოდ სტიმული მომეცით ამ ვიდეოზე დალაიქებით. Okay, ერთი აზიმოვი დავინახე. კალაშა პრინც ტრიმი. შესანიშნავია. აი ეს უკვე პროფიტია და მესმის. დავაი, 3 ცალი სტრაფი. კარგი. ნეტა გამეორდება ის დრო, როდესაც წინა ვიდეოში შესანიშნავი თათმანები დავაგდეთ. ჯერ ესე ვახურებდით, პატარა კონტრაქტს ვაკეთებდით. $50-იან კონტრაქტს ვაკეთებ და 47 საკეთებს. კი ბატონო, შემდეგ მიუყვებით ესე წნარად ვატყუებთ. წნარად, პატარები. $45-იანი კონტრაქტი, რამე პატარა საგდებს, კიდევ ერთხელ $82-იანი კონტრაქტი. ნელა-ნელა ვახურებთ. ოკეი, ველაფერს აგებს და იმახსოვრეთ. $100-იან კონტრაქტს გთხოვ, ამანაც არ მოიტანოს. კარგი ხარ, შენ გენაცვალე. $500 დავი, მედუზა დააგდიან. რამე საინტერესო. აბა, მიდი. ბაკ. ცუდი არის. მაგრამ არა უშავს. მოდი ახლა ქულის кейსები გავხსნათ. 5 ცალი ქულის кейსები. ნახოთ რა იქნება. იქნებ ჰოული დავაგდოთ ან ბატერფლაი. აბა. AVP, კალაშა. და USP. ჯამში $160. ოკეი, სტრაფი გავხსნათ. $70. ოკეი, $200 გავხს. ეხლა მოდის დრო, როდესაც ჩვენ უნდა ერთი დანის кейსი გავხსნათ. სამწუხაროდ მაგარ წაგებაში ვართ და იმედი მაქვს რომ რაიმეს დააგდებს და რაიმე მაგარს დააგდებს თან ბაიონეტი. აი ეს რო ყოფილიყო ხო მაგარი იქნებოდა? ან ახეთ გადასულა. ოკეი. კიდევ აბა ერთი. აბა თუ მოიტანს, თუ იქნება რაიმე საინტერესო ბატერფლაი გთხოვ ახლა. აუ. კარგი, აბა აპგრეიდში რა სიზავს? ვაუ. კინაღამ დავაჭირე და მაგას მირჩევნია რომ აი ეს დააგდოს. დავაი, მიდი. მიაწექი რა. კარგი რა. $300-იან რაიმე ლიუტს დავაგდებ. აი ესე. წნარად 30%. 33%-იანი აპგრეიდი უნდა უკვე მოიტანოს ახლა. აღარ მაინტერესებს, კარგი ხა. დაჟე უფრო პატარა პროცენტსაც კი მოიტან და როგორც ჩანს. გავყიდი 33%-იანი. მიდი აბა ესეც მოიტანე. აბა მიდი. კარგი ხა. ორივე ძალიან მაგარი რაღაც მოიტანა, პატარა. აბა მიდი. ბიჭო, ეს მე მგონი პატარები, ანუ პატარები რა. არ გადახვიდი, გთხოვ, არა. აх. ნერვებს მიშლის რა. ოკეი, მიდი აბა კიდევ ხა. აჰა, ორჯერ ზედიზედ მოიტანა, ეხა ორჯერ უკვე წააგებია, გასაგებია. მოდი დანა გავხსნათ ეხა სტრაფად, აი ესეთი წყნარი დანა, ლამაზი. არა, ლამაზი კი არის, მაგრამ არა პროფიტული. დავაი აბა. ძალიან ცუდი. მესამე აპგრეიდი ფუჭდება. ოკეი, $500. $500-იანი ბაიონეტ დოპლერი. წავიდა. აუ, ეს გეხვეწები ხა, დააგდე რა. მიდი, შენ გენაცვალ. ლამის რაღაც გამოვითიშე და რაღაც შემეშალა. ამას გავყიდი და კვლავ გავხსნი ჩემ кейსებს, იმიტომ რომ თავიდან ბოლომდე მინდა რომ ჩემ кейს ანუ ვეცკუტაო რა. ნახოთ აბა რამხელა პროფიტებს მოიტანს, ან რამეს თუ დააგდებს. აი ვაფშე, დანაც კი არ მაქვს დაგდებული ამ кейში. ოკეი, როგორც ჩანს აზიმოვი ვარდება. ეს ახლა უკვე ძალიან კაი დროპი არის.
$200-იანი დროპი. კარგია ძალიან. დავაი, დანამიდა რა. წესით ეს დანები იმიტომ ჩავადებინე, რომ ხშირად ვარდება, იაფიანებიან და ნორმალური დანებია და თან გასათამაშებლად ხშირად ვიყენებდნენ. ნახე რა, ფეიდი დააგდო, საშინელება. ოკეი, კიდევ ერთხელ ნახოთ, იმედი მაქვს, რომ რაიმე საინტერესო დავარდება, თორე просто ეხა ბაიონეტი მაინც დააგდოს ან რაღაცა პროფიტი რა. ჩემი მიზანი ამ ვიდეოსი არის რომ ეს кейსი გავტესტოთ საბოლოოდ და კარგად რა. $250-იანი რა იყო ბიჭო ესეთი ძვირი? ხა? რა იყო? კალაშა ან ეს? ბიჭო ეს იყო უაჭველი ძვირი. ოხჩი. ოკეი, რა ხდება? არ გადავა ალბათ ნეონოირი სხვა 31 116 $500. ოკეი. კიდევ მინდა რომ კონტრაქტები გავაკეთო. აქ რაც ამოვა, შემდეგ წავიღო კონტრაქტებში და კონტრაქტებში გავაკეთო და ვცადო ბედი რა. იქით გადადი. მიდი, გადადი. ნუ გერიდებ. 120. კარგი, ახლა უკვე შევინახავ რა. და შემდეგ კონტრაქტებში წავიღ. ნახოთ. ბოლო ტესტ. Marble Fade. შმაგერები. შესანიშნავია. ოხ, კარგი. კარგი. და უნდა უკვე შესანიშნავი იყო. Просто, რავი, მოგწონთ თუ არა ეს кейსი, მითხარით საფოლოოდ, ვაფშე ვიდმეს გაგიხსნიათ თუ არა, ეგეც მითხარით აუცილებლად. აი, ეს ახლა უკვე ძალიან ცუდი იყო, ახლა ხდებით რა. საშინელება იყო. Ну, არ ვიცი, რაღაც აი 10 ცალს ვინც ხსნის, შეიძლება ითქვას, რომ აი ხან პლუსში, ხან მინუსში მიყავხარ რა. ასე თუ ისე მინდა რომ ბალანსირებული кейსი იყოს. ეხა ეს ნამდვილად არ არის ბალანსირებული, რაც მოხდა. მაგრამ არა უშავს. ნახოთ, ნახოთ რა იქნება საბოლოო ჯამში, რამდენი პროფიტი გვექნება. თუ გავაკეთებ საერთოდ პროფიტს, აზიმოვის M4 კარგია და ძვირი უნდა ვიდეს წესით. ოკეი, ოკეი. წავედით კონტრაქტებში რა. $138-იანი კონტრაქტი. ფაქ, ძალიან ცუდი არის. $186-იანი. შეიძლება რომ დააგდოს 700-იანი ან $50-იანი რაღაც. აუჩ. ძალიან ცუდია. დავაი. მიდი აბა. აბა მიდი. თუ შეგიძლია. ახალი თათმანები. ბიჭო, გადადი, გადადი, გადადი. $380 და $150. შესანიშნავია. ეგ ორი რომ დავაგდეთ არის ძალიან კარგი. მაგრამ მოდი ავტოტრონიკი ვცადოთ რა. არ ვიცი რატო ვაკეთებ ამას, მაგრამ ცადოთ. მიდი. არა, ეს ძალიან ცუდი, ეს ძალიან ცუდი. დალაიქეთ უეჭველი. მიდი. მიდი. როგორც იქნა დავაგდე. მაგრამ, ნუ იდეაში გამოვიდა ის, რომ რითიც დავიწყეთ, იმით დავამთავრეთ. დალაიქეთ მეგობრებო ეს ვიდეო, გამოიწერეთ არხი და ჩაერთეთ გათამაშებაში, სადაც თამაშდება $300-იანი დანა. ვინც G2G-ის პრომოკოდს იყენებს, ჩაერთვით გათამაშებაში, უნდა დასკრინოთ რომ გამოყენებული გაქვთ ჩემი პრომოკოდი და გამოგზავნოთ ლინკზე, რომელიც არის აღწერაში. დეტალები წერია ლინკზე. დროებით.